თქვენ უყურებთ დღის შემაჯამებელ საინფორმაციო გამოშვებას სოფო ცერცვაძესთან ერთად. მიმდინარე წლის ბოლოს რუსთავის საგანგებო სიტუაციების მართვის სამმართველოს ახალი შენობა ექნება. ამის შესახებ ინფორმაცია სამშენებლო ობიექტის საინფორმაციო აბრაზე ვკითხულობთ. რატომ გახდა ახალი შენობის აშენების საჭიროება? მაშინ, როდესაც სახანძრო სამაშველო სამსახურს სპეცშენობა უკვე აქვს ქალაქში, მოხდება თუ არა არსებული ავტოპარკის განახლება. თემის დეტალები ნახეთ მარიამ სოლოღაშვილის და დავით ბადაგაძის სიუჟეტში. შინაგან საქმეთა სამინისტრო რუსთავში სახანძრო სამაშველო სამსახურისთვის ახალ თანამედროვე ტიპის შენობას აშენებს. ახლად აშენებულ შენობაში ქვემო ქართლის სამმართველოს ცენტრალური აპარატი განთავსდება. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ, ახალი შენობის აშენების საჭიროება ძველი შენობის სიძველემ და ექსპლუატაციის ვადის გასვლამ გამოიწვია. ქრონიკის კითხვის საპასუხოდ მოხდება თუ არა ახალ შენობაში გადასვლის პარალელურად მეხანძრეების ეკიპირებისა და ავტოპარკის განახლება, სამინისტროს მიერ გამოგზავნილ წერილში მხოლოდ ზოგად მიდგომებსა და სურვილის შესახებ ვკითხულობთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელობა აქტიურად მუშაობს იმ მიმართულებით, რომ თითოეული დანაყოფის საჭიროების შესაბამისად შეივსოს უახლესი, თანამედროვე ევროპული ტიპის სახანძრო სამაშველო სპეცაღჭურვილობით და ამავდროულად ეტაპობრივად მოხდეს მოძველებული ავტოპარკის ჩანაცვლება უახლესი მოდელის სახანძრო სამაშველო ავტომობილებით. ახალ შენობაში განთავსდება საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ქვემო ქართლის სამმართველოს ცენტრალური აპარატი, სახანძრო სამაშველო და სამაშველო განყოფილება, სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანიზების განყოფილება და რამდენიმე ქვეგანყოფილება. ძალოვანმა უწყებამ ჩვენს ქალაქში სახანძრო სამაშველო რეგიონალური სამმართველოს მშენებლობისთვის ტენდერი მიმდინარე წლის მაისის ბოლოს გამოაცხადა. ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესეს სამებაა, რომელიც სამუშაოებს 1,387,429 ლარად ახორციელებს. სამინისტროს ინფორმაციითვე ახალ შენობაში გადასვლის შემთხვევაში შტატების დამატების საჭიროება არ განიხილება. მათივე ინფორმაციით შენობაში რამდენიმე რეგიონალური დეპარტამენტი განთავსდება, რომელიც მუშაობას ერთ სივრცეში შეძლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობისთვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს წარმოადგენს ქვეყნის მასშტაბით სახანძრო სამაშველო სამსახურების როგორც ქვეყნისთვის პრიორიტეტული მიმართულების განვითარება. ვინაიდან ქალაქ რუსთავში არსებული სახანძრო სამაშველო შენობა ამორტიზებულია, გადაწყდა ასეთი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება, როგორიცაა ახალი კეთილმოწყობილი ევროპული სტანდარტების შესაბამისი შენობის აშენება, სადაც შესაძლოა საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს რამდენიმე განყოფილება განთავსდება. შენობის დასრულება იგეგმება 2017 წლის ბოლოს. სატენდერო პირობების თანახმად სამუშაოები მიმდინარე წლის 31 დეკემბერს უნდა დასრულდეს. როგორც უწყებაში განმარტავენ, წლის ბოლოს შენობის გახსნის ოფიციალური ღონისძიება იგეგმება. საყდრისის მიდამოებში კიდევ ერთი პრეისტორიული მაღარო შესაძლო არსებობის შესახებ განცხადება საყდრისის კომიტეტმა გუშინ გამოაქვეყნა. კომიტეტი განცხადებაში ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ ინფორმაცია ტერიტორიაზე მაღარო შესაძლო არსებობასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ აგვისტოს თვეში მიიღო, მას შემდეგ, რაც კომიტეტმა ამ კუთხით გარკვეული აქტივობები განახორციელა. საქმეში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო და ეროვნული მუზეუმი ჩაერთნენ. დღეს კომიტეტის წევრებმა და არქეოლოგების ჯგუფმა აღნიშნული ტერიტორია დაათვალიერეს. დეტალებით სანაია და გიორგი გოლიჯაშვილი. ინფორმაცია საყდრისის მიდამოებში კიდევ ერთი პრეისტორიული მაღაროს არსებობის შესახებ არ დადასტურდა. საყდრისის კომიტეტის მიერ გავრცელებული განცხადება იმის შესახებ, რომ საყდრისის კარიერის მიმდებარედ ძველი გამონამუშევრების კვალი არსებობდა, გამოკვლევის შედეგად არქეოლოგებმა არ დაადასტურეს. საყდრისის კომიტეტმა ტერიტორიაზე პრეისტორიული მაღაროს სავარაუდო არსებობის შესახებ ოფიციალური განცხადება გუშინ გამოაქვეყნა. საყდრისის კომიტეტი განცხადებაში ხაზს უსვამდა, რომ აღნიშნულის შესახებ ინფორმაცია კომიტეტისთვის ჯერ კიდევ აგვისტოს თვეში გახდა ცნობილი, რის შემდეგაც კომიტეტის წევრებმა კომპანია RMG Gold's ტერიტორიაზე დაშვება მოსთხოვეს. მიმდინარე წლის აგვისტოს ბოლოს საყდრისის კომიტეტს მიაწოდეს ინფორმაცია საყდრისის კარიერის მიმდებარედ ძველი გამონამუშევრების კვალის სავარაუდო არსებობის შესახებ, რის შედეგადაც კომიტეტმა ოქროს გადამამუშავებელ კომპანიას RMG Gold's ტერიტორიაზე დაშვება მოსთხოვა. კომპანიას უარი არ უთქვამს, რადგან ფიქრობდნენ, რომ ჩვენ საუბრობდით საბჭოური ხანის გვირაბზე. მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორიაზე კომპანიის თანამშრომლები წუთით არ გვტოვებდნენ, ჩვენ მოვახერხეთ და ფოტოები გადავუღეთ რამდენიმე საეჭვო ადგილს. ფოტოების გადაგზავნის შემდეგ სამთო არქეოლოგმა ირინა ღამბაშიძე გითხრა, რომ ერთ-ერთი სავარაუდოდ იყო ისტორიული შტოლნა.
არქეოლოგების ვარაუდის შემდეგ საკრისის კომიტეტმა საქმეში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო და ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიური ცენტრი ჩართო. კომპანია RMG Gold-მა ტერიტორიაზე კომიტეტის წევრები და სპეციალისტთა ჯგუფი კიდევ ერთხელ შეუშვა. კომიტეტის წევრებმა არქეოლოგებთან ერთად შტოლნა ადგილზევე დაათვალიერეს. არქეოლოგები ადასტურებენ, რომ ეჭვი მართლაც არსებობდა, თუმცა საკრისის მიდამოებში პრეისტორიული მაღაროების არსებობას გამორიცხავენ. რამდენიმე ხნის წინ საქართველოს ეროვნულ მუზეუმმა და პირადად მე მივიღე ფოტოები გადაღებული საკრისის კომიტეტის მიერ, რომლებიც ამ ტერიტორიაზე იყვნენ და მათ დაათვალიერეს ეს ადგილი და მაშინ იყო რამდენიმე ადგილზე შეგვეპარა ეჭვი, რომ ძველ მაღაროებს და ძველ გამონამუშევრებს თავისი სპეციფიკა აქვს, რომელიც სრულად განსხვავდება თანამედროვე გვირაბებისაგან. ამიტომ ეს საეჭვო ადგილები დღეს მოვინახულეთ და სამწუხაროდ არ დადასტურდა ის, რომ იქ რაიმე ძველი არის. აღნიშნული გვირაბების თუ შტოლნების შეასრულებლები წარმოადგენენ მე-20 საუკუნის 80 წლებში გაჭრილ გეოლოგიური გვირაბების შესასვლელს, ამის კიდე შტოლნების შესასვლელში დავარქვით. რაღაცნაირად ისტორიული ღირებულების არის. რა თქმა უნდა არა. საკრისის კომიტეტი კომპანია RMG Gold-ს მომავალი თანამშრომლობისკენ მოუწოდებს და ყურადღების მოდუნებას არ აპირებს. თანამშრომლობასთან დაკავშირებით ანალოგიურ პოზიციას გამოხატავს კომპანია RMG Gold-იც. კომპანია RMG მზად არის თანამშრომლობისთვის, ჩვენი კარი ყველასთვის ღია. მორიგ ჯერზე საკრისის კომიტეტის მიერ გაცხადებული უსაფუძვლო ბრალდებები იმასთან დაკავშირებით, რომ საკრისის მაღაროში შესაძლოა არსებობდეს პრეისტორიული მაღარო კომპეტენტური ადამიანების მიერ არ იქნა მოწონებული, მსგავსი ფაქტები აქ არ ჩანს. შესაბამისად, ჩვენ მოუწოდებთ ყველას და მათ შორის კომიტეტის წევრებსაც თავი შეიკავონ სპეკულაციებისგან, საზოგადოების სიცრუეში შეყვანისგან. საკრისის კომიტეტს ჰქონდა ინფორმაცია და ამ ინფორმაციას რეალურად სავარაუდოდ რეალურად მიიჩნევდნენ მეცნიერებიც, ჩვენ ჩამოვედით, გადავამოწმეთ. სპეციალისტები იყვნენ ადგილზე შესული, სამწუხაროდ როგორც თავად ამბობდნენ, იქ ძველი გამონამუშევრების კვალი არ აღმოჩნდა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ შეიძლება იქ იყოს რამე. ჩვენ თვალს არ ვაშორებთ კომპანიის მუშაობას, ხშირად ჩამოვდივართ და ნებისმიერ ინფორმაციას გადავამოწმეთ, თუ მსგავსი კიდევ აღმოჩნდება რამე. კომპანია RMG Gold-ი ტერიტორიაზე სამუშაოებს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. რუსთავის მეხუთე მოწვევის საკრებულოს რამდენიმე დღეში უფლებამოსილება ოფიციალურად შეუწყდება და საქმიანობა საკრებულოს ახალი შემადგენლობა დაიწყებს. როგორ აფასებს დავით მაღლაკელიძე მეხუთე მოწვევის საკრებულოს საქმიანობას და ოპოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობას, რა ინიციატივები იქნა მხარდაჭერილი მოქმედი საკრებულოს პირობებში და რის გაკეთება ვერ მოხერხდა ამ დროის განმავლობაში. რამდენად შესაძლებელია უკვე ახალ წარმომადგენლობით ორგანოში დავით მაღლაკელიძემ, რომელიმე თანამდებობა დაიკავოს. ვრცელი ინტერვიუ მეხუთე მოწვევის საკრებულოს თავმჯდომარესთან. მოგესალმებით ბატონო დავით, პირველ რიგში მადლობას გიხდით იმისთვის, რომ დაგხვდით დღევანდელ ინტერვიუზე და რაც შეეხება პირველ კითხვას, როგორ შეაფასებდით უკვე მეხუთე მოწვევის საკრებულოს საქმიანობას თითქმის 4 წლიანი პერიოდის განმავლობაში? ჩვენი საკრებულოს უფლებამოსილება 2014 წლის 14 ივლისს შედგა. საკრებულოს მუშაობა მოუწია 3 წელიწადი და 4 თვე დაახლოებით, 5 თვე ვთქვათ. და ამ პერიოდის მანძილზე საკრებულოს მუშაობა იყო ძალიან კარგი, ძალიან ნაყოფიერი, ვიტყოდი და იყო რაც თავარია საინტერესო. იმიტომ რომ იმ მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე, რომელიც გადაწყვეტად მნიშვნელოვანი იყო ქალაქისთვის, საკრებულო ღებულობდა ყოველთვის ძალიან დაფიქრებულს და რა თქმა უნდა, ქალაქისათვის ორიენტირებულ გადაწყვეტილებებს. როგორ ფიქრობთ, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მეხუთე მოწვევის საკრებულოს მუშაობის შედეგად განხორციელდა? ან თუ გწყდებათ გული რომელიმე კონკრეტულ პროექტზე ან ინიციატივაზე, რომლის მხარდაჭერაც ვერ მოხერხდა, ან პირიქით მოხერხდა თქვენი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში? ეს ისეთი საკითხები იყო, რომელიც სადაც თუნდაც უმრავლესობაშიც იყო ასთა სხვადასხვაობა, მაგრამ ჩვენ ვახერხებდით იმას, სანამ ეს საკრებულოს ხდომამდე გამოვიდოდა, აუცილებლად ჩვენ უმრავლესობის არაერთი შეხვედრის საფუძველზე ვახდენდით ხოლმე საკითხის, ასე ვთქვათ, დავარცხნას, გალამაზებას იმ ნაწილში, რომ იყო იქ გარკვეული ხარვეზები, იყო იქ გარკვეული მოთხოვნები, რომელიც შეიძლება არ შესრულებული იყო, ვთქვათ, ან გამორჩენილი იყო და თუნდაც ჩვენ თითოეული ხის გადარგვისთვის ან მოჭრისთვის დაუშვათ ვიბრძოდით და ჩვენ ეს მივახციეთ კიდევაც და იქ რა თქმა უნდა
რამე მსგავსი არ ყოფილა. სამაგეროდ მივიღეთ გალამაზებული ორი დიდი შენობა, თავისი ინფრასტრუქტურით, თავისი კეთილმოწყობით და რაც მთავარია, სამუშაო ადგილები. აი მაგალითისთვის გეტყვით 112-ის მშენებლობის შემდგომ ჩვენ მივიღეთ 80-დან 120 კაცამდე დასაქმებული ადამიანები, მათ შორის უმრავლესობა რუსთაველები. ჩვენ ქონების განსახლიდან გავანთავისუფლეთ ავტოდრომი, სამისად მივიღეთ ჩვენ რომ მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა ქალაქ რუსთავში. თქვენ იცით რომ 183 სხვადასხვა ტელევიზია იყო, მსოფლიოს სხვადასხვა ტელევიზია იყო ჩამოსული, ბოლიდები იყვნენ ჩამოსული ათეულობით ბოლიდი, რომელსაც დაახლოებით თითოეულს 100-მდე პერსონალი ახლდა. ეს ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი იყო ის რამოდენიმე დღე მათ შორის და ის რაც მთავარი კიდევ რომ გარდა ამისა, ქონების განსახადის გაუქმებისა, ჩვენ დამატებით წლების მანძილზე გაწერილი პროექტს მივიღებთ, სადაც დაახლოებით 10-დან 12 მილიონამდე ინვესტიცია შემოვა ამ ავტოდრომთან, ავტოდრომის დამატებით პროექტში, გულისხმობ იმას, რომ 35 ჰექტარი დამატებით დაიტვირთება, სადაც მათ შორის იქნება ბავშვთა ქალაქი, მინი ქალაქი, სადაც იქნება განთავსებული ყველა ის ინფრასტრუქტურა, რაც დაუშვათ ქალაქში არსებობს. წლების მანძილზე ჩვენ მქონდა სამხატვრო გალერეა, მქონდა მწერალთა კავშირი, მაგრამ სახლი, მაგრამ წლების წინ მოხდა ისე, რომ აღარ განვივრცობი, მოხდა ისე, რომ აღარ ჰქონდათ მათ არანაირი თავიანთი ნავსაყუდელი და ჩვენ დროებით შევქმნით ის, რომ მწერალთა კავშირი შესახდა დროებით ნაგებობაში. ჩვენ არაერთი პროექტი გვინდოდა დაგვეგეგმა, ქალაქს ქონოდა სახელოვნებო სახლი. ამას სჭირდება გარკვეული სახსრები და თანხები. ეს არ არის სადღაც 50,000 და 100,000-ის პირობებში გასაკეთებელი, ეს ცოტა უფრო შორს მიმავალი გეგმაა და უფრო თანხობრივად მეც ითხოვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მომავალ საკრებულოში ჩემი ყოფნის შემდგომ ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება მათ შორის ჩემთვის ზუსტად აი ამ პროექტის განხორციელება. როგორ შეაფასებდით ოპოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობას? ოპოზიცია ხშირად გიწევდათ ოპონირებას სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ყოფილი სახელმწიფო გუნდის ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები, ისინი ხშირად კენჭისყრაში მონაწილეობაზეც უარს ამბობდნენ. როგორია თქვენი პოზიცია და შეფასება ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებით? ყველა ოპოზიციონერი, მათ შორის არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, ლეიბორისტული პარტიის მხრიდან და სხვა დანარჩენი პარტიების მხრიდან იყვნენ ისინი მაქსიმალურად მობილიზებული საკითხების მიმართ და ოპონირების რეჟიმი ჰქონდა ბუნებრივია და ეს არის ჯანსაღი სიტუაცია. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად მე წეღანაც აღვნიშნე, მინდა გავემეორო, რომ ვეკითხებოდით მათაც მათ პოზიციას, თუმცა კი იყო შემთხვევები, როდესაც ჩვენ არ ვითვალისწინებდით, იმიტომ რომ უმცირესობა რა ვქნათ და დღეს უმრავლესობა წყვეტს ყველაფერს, მაგრამ მათი მხრიდანაც წამოყენებული საკითხები მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ გათვალისწინებული იყო ხოლმე არაერთ გზის. ასევე ხშირად იყო კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან თქვენი გუნდის მიმართ ადმინისტრაციულ რესურსებთან და პრემია დანამატებთან დაკავშირებით, რას უპასუხებდით ოპონენტებს? თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ ჟურნალისტებმა 2014 წლის 14 ივლისამდე პრემია დანამატები და ხელფასების აღება და ეს ინფორმაცია მოიპოვოთ, იმიტომ რომ საჯაროა ინფორმაცია და შეგიძლიათ ნახოთ და მე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ 2014 წლიდან ზემოთ ჩვენი მმართველობის პირობებში და თქვენვე გააკეთეთ შეფასება და თქვენვე მიიღეთ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ ვის რა როგორ რანაირად აქვს ნაკეთები. მე ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ აუდიტის დაწვნაშიც მათ შორის იქ არის ესეთი ჩანაწერი, რომ პრემია დანამატები ხელფასებთან დაკავშირებით არის კლება, შეინიშნება კი არა, ესეთი ჩანაწერია, რომ არის კლება ამ საკითხთან დაკავშირებით და ტენდენცია არის კლებადი. მაშინ როცა ბიუჯეტის დამტკიცება მოხდა, მასში თუ იყო გაუთვალისწინებელი ხარჯები, მაგალითად ისეთი როგორიცაა თანამდებობიდან გათავისუფლებული პირებისთვის შრომითი განათდურის ანაზღაურების სეგმენტი. ბიუჯეტი ესეთი რამეა, ეს არის ჩვენი, ესე ვთქვათ, წლის სამუშაო გეგმა. ბიუჯეტი ესეთი რაღაცაა, რომ იქ ყველა დეტალი უნდა იყოს გათვალისწინებული. მაგრამ ჩვენი მწირი ბიუჯეტიდან გამომდინარე, ეს ყველა დეტალი იმ
ფარგლებში, იმ რეალობაში, რაც დღეს არსებობს და გვაქვს, ასე ზუსტად არ შეიძლება გათვალისწინებული იქნას. თუნდაც აი ამ საკითხში რაც თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ ესეთი რამე ახლა წინასწარ ვინ როგორ იმუშავებს, მის სად გაუშვებენ, როგორ გაუშვებენ ეს წინასწარ არავინ არ იცის. მაგრამ თუმცა კი მცირედი, მაგრამ მსგავს თემატიკასთან დაკავშირებითაც ჩვენ გარკვეული გათვლები გვაქვს ხოლმე წლების მანძილზე და მომავალშიც ეს ასე იქნება ბუნებრივია, მაგრამ სიზუსტეთან მიახლოება რა თქმა უნდა ყველას გაუჭირდება ამ საკითხზე, მაგრამ მცირედი, მაგრამ გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, ყოველ წლის ბიუჯეტში მსგავსი საკითხები არის. ესე თქვენი პირადი პოზიცია როგორია? ანუ უნდა ზარალდებოდეს ბიუჯეტი, თქვათ, თუნდაც იმ შემთხვევაში, როდესაც ერთი ადამიანის ამ შემთხვევაში ედავებოდნენ ხოლმე ქალაქის უკანონოდ გათავისუფლებაში, ერთი ადამიანის ასე ვთქვათ, დავარქვათ შეცდომის გამო ქალაქის ბიუჯეტი, როდესაც ზარალდება, ამაზე რა პოზიცია გაქვთ? იცი რა, ეს ზოგადად არ არის კარგი. ერთი ადამიანის გამო ასე ვერ ვიტყოდი, არასოდეს ცალი მხარე, არასოდეს დამნაშავე არ არის. როგორც წესი ორივე მხარე დამნაშავეა. მარტივად რო ვთქვათ, უფრო ლამაზად რო ვთქვათ, მაგრამ თავი ერთია რა. თავი ის არის, რომ იმუშაო ადამიანმა ისე, უნდა აკეთო შენი საქმე ისე, რომ ბიუჯეტი და ქალაქი არ დავაზარალოთ. ხო, გულისხმობ იმას, რომ როდესაც ადამიანი მიდიხარ სამსახურიდან, მარტო ისე არ არის, რომ წახვიდე მე სასამართლოდ იჩივლო, რაღაცა ნიუანსი, იურიდიული პროცედურა გამორჩეს. თუნდაც იქნება ეს ქალაქის მერი, თუნდაც საკრებულოს თავმჯდომარე და ამაზე ჩამოეკიდო და მე იქიდან ბიუჯეტიდან თანხები ითხოვო შენ და აკეთო. მე არ ვიცი ხა თქვენ ვიზე გაქვთ ლაპარაკი, მაგრამ ნუ იყო ესეთი შემთხვევები. ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს, რომელზეც არ უნდა იყოს ეს, მაგრამ თავი ერთია რა, როდესაც იცით რა, ძალიან რთულია ისეთ ადამიანთან მუშაობა, რომელსაც შენი არ ესმის და რომელსაც შენ არ გესმის. ძალიან რთულია და აქ იცით რა, ცოტა რაღაცა სხვანაირი უნდა იყოს დამოკიდებულება. თუ გიყვარს შენი ქალაქი, თუ გიყვარს შენი საქმე, აკეთე ეს ყველაფერი ოპონირების, სწორი ოპონირების რეჟიმში და არ უნდა აკეთო ეს რაღაცა სასამართლოების გზებით. იცი რა, თუმცა ისინი თავისუფლებებს, აი ზუსტად ეს მინდოდა მე თქვა, თავისუფლებებს იცავდნენ, მაგრამ იცი რა, სხვანაირადაც შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება, უფრო ურთიერთ თანამშრომლობით, უფრო რაღაცა ურთიერთ გაგებით. მეც მქონდა მსგავსი შემთხვევები, მაგრამ რამოდენიმე შემთხვევა, მაგრამ მოახერხეთ ისე, რომ ბიუჯეტიდან ნაკლები, ესე ვთქვათ, ხარჯები ყოფილა, არ ვეთანხმები. ცალსახად მინდა გითხრათ, რომ არ ვეთანხმები ამას და არ მომწონს ის, რომ ეს თანხები ჩვენ მცირედი, მაგრამ ეს თანხები თუნდაც შეგვეძლო სხვა პროექტებში გამოგვეყენებინა, თუნდაც ეს იქნება ინფრასტრუქტურაში, თუნდაც იქნება სოციალურში, რაც პრიორიტეტულია დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ესეც ხდება ხოლმე. რა ვქნათ და ასეც ხდება ხოლმე. რამდენად არის შესაძლებელი ახალი მოწვევის საკრებულოში, რომ გიხილოთ საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე ან რომელიმე თანამდებობაზე, თუ მიმდინარეობს ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები გუნდში? ამ ნაწილში ცოტა მომჭირნები იქნები საუბარში, იმიტომ რომ ჯერ არ არის არაფერი გადაწყვეტილი, ამ წუთას მიმდინარეობს კონსულტაციები და მოდი კონსულტაციების შემდეგ შეიძლება კიდევ უფრო განცხადება გააკეთოთ ეს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერ არ არის ჩამოყალიბებული პროცესი და ვერ გეტყვით ვერაფერს. როგორ ფიქრობთ, რუსთაველებისთვის როგორ საკრებულოს თავმჯდომარე დარჩება დავით მაღლაკელიძე? რა ვიცი, რა გითხრა. იცი რა, მოსახლეობას ჩვენ ვეუბნებოთ ეს რამის, რომ ისინი მარტო საკრებულოში და საკრებულოს კაბინეტებში არ შეხვდებოდნენ თავიანთ მოსახლეობას. შესაბამის ადმინისტრაციულ ერთეულებში, აი მინი მუნიციპალიტეტებს რო ვეძახდით, იქაც მოხდებოდა ხოლმე შეხვედრები და იქაც იქნებოდა, ასე ვთქვათ, მიღებები მოსახლეობის და ეს არაერთხელ ჩატარებულა და არაერთხელ თვეში ერთხელ მაინც ტარდებოდა ხოლმე და მოსახლეობა დაუშვათ ახალი რუსთავის მოსახლეობა არ მოდიოდა მხოლოდ და მხოლოდ ძველ რუსთავში და იქ საკრებულოში თავის მაჟორიტარს და თავმჯდომარეს
არ ხდებოდა ხოლმე მარტო აქ ჩვენც მივდიოდით ხოლმე იქ მეტიც აღარ მაქვს საუბარი მოსახლეობასთან თვითონ უბნებში მისვლას ამ ადმინისტრაციულ ერთეულებშიც მივდიოდი და იქაც ხვდებოდით ჩვენ მოსახლეობას და რაც მთავარია გავაუქმეთ ის შემზღუდავი ბარიერი რომელიც საკრებულოში პირველ სართულზე შემოსვლისას იყო ხოლმე და ხდებოდა ჩვენი მოსვლის დღიდანვე თუმცა მერიის მხარის არის მერიის მხარე ცოტა სხვა სპეციფიკაა და ეხლა მე ვერ დაგეთანხმებით თუმცა კი მერიის მხარეს სოციალური სამსახური გადმოყვანილი იყო ჩვენს მხარეს, იმიტომ რომ ეს შეზღუდვები და ბარიერები არ ყოფილიყო, იმიტომ რომ მთავარი მაინც მოსახლეობის მხრიდან სოციალურ პროგრამებთან და სოციალურ პროექტებთან დაკავშირებით იყო ხოლმე, არის ხოლმე ასე ვთქვათ, მომართვიანობა და ჩვენ აქეთ მხარეს გადმოვიტანეთ შეგნებულად, რომ უფრო ღია გამختارიყო ეს ყველაფერი. ნახეთ, ეს ყველაფერი სისტემურად ერთმანეთს აეწყო. ნახეთ, როგორ მაჟორიტარები სართულებზე გახდათ, არანაირი შემზღუდავი ბარიერები და პირველ სართულზე იყო არის სოციალური სამსახური, სადაც მეტი კომუნიკაცია და მეტი ურთიერთობები ყალიბდებოდა და რაღაც ეს სისტემურად აეწყო ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ ძალიან კარგად აეწყო. როგორც უკვე ცნობილია, ახალი მოწვევის საკრებულოშიც ხართ წარმოდგენილი. საკრებულოს თავმჯდომარეობიდან რიგით წევრობამდე ხომ არ შეგიქმნით გარკვეულ დისკომფორტს, თქვენი ახლანდელი სტატუსი უკვე მომავალ საქმიანობაში. არანაირად, ჩემი სტატუსი არის ის, რომ მე ვარ რუსთაველი და მე ვარ რუსთავის მაცხოვრებელი და ჩემი სტატუსია მათ შორის ის, რომ ჩემ ქალაქს და ჩემს ქვეყანას გამოვადგე ისეთი, როგორიც ვარ. მე ვფიქრობ, ამ წლებმა მე უფრო მეტი შემძინა, მეტი გამოცდილება მომცა და ამას რა თქმა უნდა მე გამოვიყენებ ჩემი ქალაქის მშენებლობაში. როგორც არ უნდა ვიყო, რა სტატუსითაც არ უნდა ვიყო, თუნდაც უსტატუსოდ, რიგი დეპუტატად, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ის არის, რომ მე ჩემი ქალაქის თითოეული კუთხე-კუნჭული, ასე ვთქვათ, ძალიან კარგად ვიცი, ჩემი ქალაქის ტკივილები ძალიან კარგად მესმის და რა თქმა უნდა გამოვადგები ჩემ ქალაქს იმ ტკივილ წერტილებში, სადაც ეს საჭირო გახდება და როგორც საჭირო გახდება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო პასუხებისთვის და წარმატებებს გისურვებ. გაიხარეთ. იმედი გვაქვს მომავალში შედგება ჩვენი თანამშრომლობა. კი ბატონო. სიხნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ტიბანში რუსთაველი პენსიონერებისთვის სათნოების სახლის მშენებლობა იგეგმება. ამის შესახებ დღეს რუსთაველი კოლორიტების მიერ დაარსებული ორგანიზაცია კეთილი ადამიანების წევრებისა და მხარის გუბერნატორის შეხვედრაზე გახდა ცნობილი. ორგანიზაციის წევრების ინფორმაციით რუსთაველი პენსიონერები ზაფხულის სეზონის გატარებას ტიბანში ოჯახის წევრებთან ერთად შეძლებენ. დღეს კეთილმა ადამიანებმა გრიგოლ ნემსაძეს განხორციელებული და დაგეგმილი პროექტების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. ჩვენ მოწოდებულად კეთილი საქმეებისთვის აუცილებლად საქველმოქმედოა ეს ორგანიზაცია და ვეხმარებით გაჭირვებულებს, მაგრამ ამ გაჭირვებულებს მხოლოდ დახმარება არ გვაქვს განსწრაფული. ჩვენ გვინდა მათი შრომითი დასაქმება. მათი აიხლა იყო გუბერნატორთან საუბარი, რომ ვაკეთებთ სოფელ ტიბანში, სიღნაღის რაიონში, საცნობების სახლს. სადაც რუსთაველი პენსიონერები და მათი ოჯახის წევრები დაისვენებენ ზაფხულის პერიოდში. იქ იქნება საკანონმდებლო ნაკვეთი, იქ იქნება აუცილებლად ბოსტანი და რა თქმა უნდა ვენახი. შევხვდით რუსთაველები, საზოგადოება რუსთაველები, კეთილი ადამიანები. ეს არის დიდი გაერთიანება ღვაწმოსილი ადამიანების, რომელსაც თავისი მთელი განვლილი ცხოვრება რუსთავს მოახმარეს და რუსთავის კეთილდღეობას ზრუნავდნენ. ჩვენ გაცნობით ხასიათის შეხვედრა იყო, მოვისმენთ რაღაც იდეები, იქით კვირაში დავუგმოთ უკვე სამუშაო შეხვედრა, მოვისმენთ მათ პროექტებს, აქვს რაღაც საზოგადოებრივი ინიციატივები, ჩვენ ძალიან საინტერესო არის და ვნახოთ, გავანახორციელებთ რამდენიმე პროექტს. არის თუ არა დაცული შშმ პირთა უფლებები დმანისის მუნიციპალიტეტში და რა პროგრამებს თავაზობს ადგილობრივი ხელისუფლება მათი საზოგადოებაში ინტეგრაციისა და თანაბარი ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად. მუნიციპალიტეტის სოციალურ სამსახურს ამ დროისთვის ზუსტი სტატისტიკა არ აქვს თუ რამდენი შშმ პირი ცხოვრობს დმანისში და მის ტერიტორიულ საზღვრებში მოქცეულ სოფლებში. დმანისში არც დღის ცენტრი არსებობს, სადაც განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანები საგანმანათლებლო და სპეციალურ პროგრამებში იქნებიან ჩართულები. რეპორტაჟი მომზადებულია ანტისტიგმა მოძრაობა დაინახა ყველაფერის ფარგლებში. კამპანია დაინახა ყველაფერი მიმდინარეობს გაროს ბავშვთა ფონდის ინიციატივით და ევროკავშირისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით.
32 წლის რაგიმ გასიმოვის გარი სამყაროსთან ურთიერთობა უკვე 11 წელია, საკუთარი სახლის ღრუბთან სრულდება. შინიდან მხოლოდ მაშინ გადის, როდესაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საავადმყოფოში წასვლა უწევს. ყავს მცირეწლოვანი შვილები და უმუშევარია, ამბობს, რომ სახელმწიფომ ერთადერთი შემოსავლის წყარო სოციალური შემწეობა 3 წლის წინ მოუხსნა. და მამა შემომუშავდა, დედა შემომუშავდა, ეხლა დედა შემავათარი. მამა შემ დილით უნდა კალიასკაში დადგეს საღამოს ლოგინში და ორი კაცი უნდა ჩემთვის. ეგაც მუშავერად მუშავდა. ეხლაც მამა შემი დადის განთიადში სოფელში კარტოფილი აგრიფეთ 20 დღეში 20 ლარია ეგრევე ცხოვრობ. ეტლი, რომელიც რაგიმის გადაადგილებისთვის აუცილებლობას წარმოადგენს, დმანისის მუნიციპალიტეტის საჩუქარია. აქ ამბობენ, რომ გამგეობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის სათანადო სოციალური გარემოს შექმნას აქტიურად ცდილობს. მიუხედავად ამისა, პრიორიტეტების განსაზღვრა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების რაოდენობის ცოდნის გარეშე უწევთ. ამ დრომდე არ არსებობს სტატისტიკა, თუ რამდენი ადამიანი ცხოვრობს დმანისა და მის შემოგარენში შეზღუდული შესაძლებლობებით. ადგილობრივი ხელისუფლება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ პოლიტიკას ამ ინფორმაციის გარეშე განსაზღვრავს. დმანისში ამ დრომდე არ ფუნქციონირებს დღის ცენტრიც, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები სოციალური საგანმანათლებლო და ჯანდაცვის პროგრამებით სარგებლობას შეძლებენ. ჩემთვის ზოგადი საჭიროების მქონე ადამიანები არის იმდენად ფაქიზი თემა, რომლებიც ძალიან დიდ სიყვარულს, განსაკუთრებულ ყურადღებას და განსაკუთრებულ ინიციატივებსაც მოითხოვენ. ჩვენთან მომართვიანობა ძალიან დიდია. ასეთი ადამიანების და მუნიციპალიტეტის აქტიურად არის ჩართული ამ პრობლემის მოგვარებაში. ყოველ შემთხვევაში ისეთი ღონისძიებების გატარებაში, რაც მათ საზოგადოებაში აქტიურ ცხოვრებას შეუწყობს ხელს. სოციალურ სამსახურში რამოდენიმე პროექტია ამ თვალსაზრისით მუშაობს, სადაც გათვალისწინებული არის პირველი და მეორე ჯგუფის ინვალიდების დახმარება, ფინანსური რესურსით დახმარება. ეს არის ერთჯერადი მატერიალური დახმარება წელიწადში ერთხელ და ამბულატორიული სტაციონარული მომსახურება. ქალაქში მუნიციპალიტეტისა და საგანმანათლებლო დაწესებულებები ეტლის მოსიარულეებისთვის ადაპტირებულია, თუმცა კვლავ პრობლემად რჩება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, გადასასვლელები და შუქნიშნების ადაპტირება. გაჩერებებზე არ არის მოწყობილი შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის სპეციალური ადგილებიც. გამგეობაში ამის მიზეზად მწირე ბიუჯეტს ასახელებენ, განსაკუთრებით რთული ვითარებაა დმანისის მუნიციპალიტეტის სოფლებში. მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის მხრიდან ხაზი მინდა გავუსვა იმ ფაქტორს, რომ ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის სამსახური არის ძალიან აქტიურად ჩართული ამ პროცესში და რა მინდა ვთქვა, არის მოწყობილი პანდუსები. ეს თვითმმართველობის შენობაშიც ნახავთ, რომ შემოგვბრძანდით, ცენტრალურ ქუჩებზე არის, რამოდენიმე კაფესა და ბარს მიეცა შენიშვნა, რომ ეს გათვალისწინებული იყო და გაითვალისწინეს. ასევე სპორტის სამინისტრომ გვაჩუქა ის კომპლექსი, სპორტულ-გამაჯანსაღებელი კომპლექსი, რითაც ამ ბავშვებს საშუალებად აძლევს საზოგადოებრივ ცხოვრებაში სპორტით იქნენ დატვირთული, გაიაქტიურონ ცხოვრება. ასევე 2014-16 წლების სამოქმედო გეგმის შესაბამისად შემოპირებთან მიმართებაში ჩვენ უფრო ადრე 2013 წელს შევქმნით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე მომუშავე საბჭო, სხვადასხვა გამგეობის სხვადასხვა სამსახურები იქნენ აქტიურად ჩართული აქ. წელიწადში 2-3 ვიკრიბებოდით და სამსახურებიდან გამომდინარე ვაყენებდით იმ ინიციატივებს, რითაც შეიძლება მათთვის საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიური დამკვიდრება, ცხოვრების გახალისება და აქტიურად ჩართვა იმ სხვადასხვა სოციალურ გარემოში, რომ მათთვის ადვილი და ხელმისაწვდომი იყოს ნებისმიერი სახის ინფორმაცია. ნინო შალამბერიძე დმანისში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებებზე მუშაობს. ამბობს, რომ ამ კუთხით მუნიციპალიტეტში ბოლო წლების განმავლობაში ვითარება გაუმჯობესდა, თუმცა ეს ტენდენცია ძირითადად კულტურულ საგანმანათლებლო და შემეცნებით სეგმენტს მოიცავს. ეხლაც 23 ნოემბერს გიორგოვისთვის ვაპირებ ისევ დმანისის რაიონთან თანამშრომლობას ზოგადი საჭიროების მქონე ბავშვებთან დაკავშირებით. ჩამოდიან უცხოელი მსახიობები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ მათ, ისევ ჩაერთვებიან ისინი მსგავს აქტივობებში, ისევ მოხდება მათი თბილისში ჩამოყვანა და უკვე ჩვენ იმ ადამიანებს დავუპატიჟებთ კონტაქტურ ზოოპარკში, სადაც უფრო მეტად სხვა კუთხით დავინახავთ მათ რეაქციებს, მათ შესაძლებლობებს. ეს ბავშვები ცეკვავენ, ეს ბავშვები მღერიან, ეს ბავშვები არიან ძალიან აქტიურები. ეტლში აჭარულს ცეკვავდა. აი სრული შოკი მივიღე ამაზე რა.
და მე ვიყავი ბედნიერი, იმიტომ რომ ისინი გაიხსნენ, მათ აღარ ჰქონდათ უკვე ბარიერი. ის ბარიერი აღარ არსებობდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო უფრო მეტ რამეს გააკეთებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტებია ამ კუთხით ჩადებული, უფრო და უფრო ვითარდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო ბევრ რამეს შევძლებთ ყველანი ერთად, რომ მოხდეს ამ ადამიანების ადაპტაცია საზოგადოებასთან. არასამთავრობო სექტორში აცხადებენ, რომ ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან გაღებული რესურსი არსებული გამოწვევების გადაჭრას მაინც ვერ უზრუნველყოფს და ხელისუფლებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებენ. სოფელ ყიზილაჯილოს მცხოვრებლები სასმელი წყლის პრობლემას უჩივიან. მოსახლეობა ამბობს, რომ სოფელში გარკვეულ მისამართებზე სასმელი წყალი დაბინძურებულია და საფრთხეს უქმნის მათ ჯანმრთელობას. პრობლემა ადგილობრივებს უკვე ერთი თვე აწუხებთ, თუმცა მათ ამ დრომდე პრობლემასთან დაკავშირებით შესაბამისი სამსახურისთვის არ მიუმართავთ. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, რომ მარნეულს და მათ შორის სოფელ ყიზილაჯილოს სასმელი წყალი სტანდარტების შესაბამისია და მისი შემოწმება სისტემატურად ხდება. უკვე ერთი თვეა წყალი დაბინძურებულია დილაობით, როდესაც წყალი მოდის, მას კანალიზაციის სუნი აქვს. ფერზეც ადვილად შეატყობს, რომ რაღაც რიგზე ვერ არის. ამის გამო გვიწევს წყლის შეგროვება და შემდეგ მისი ადუღება. ჩვენ არავისთვის მიგვიმართავს. ვითხოვთ, რომ წყალი შემოწმდეს და გაირკვეს, ნამდვილად სუფთაა თუ არა. ვითხოვთ, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს მისი შემოწმება. მარნეულის სოფელ ყიზილაჯილოში სასმელი წყლის ხარისხის კონტროლი ხორციელდება. სასმელი წყლის ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად დღეს მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ სასმელი წყლის ხარისხი მარნეულში, კერძოდ თვალსაჩინო დასახელებულ სოფელში შეესაბამება ტექნიკური რეგლამენტის დადგენილ ნორმებს და მაჩვენებლებს. ქართული წარმოების ფოლადის უნაკერო მილები ამერიკის ბაზარზე გაიყიდება. რუსთავის მეტალურგიული ქარხანა შტატებში მილების ექსპორტს საკუთარი ბრენდით განახორციელებს. საექსპორტო ბაზარზე 1000 ტონამდე პირველი საცდელი პარტია 25 ნოემბერს გაიგზავნება. ფოლადის უნაკერო მილების ექსპორტი თავდაპირველად მხოლოდ აზერბაიჯანსა და ყაზახეთში ხდებოდა, შემდეგ იმას ევროპის სხვადასხვა ქვეყნები დაემატა. უნაკერო მილი მაგისტრალური მილსადენის მშენებლობისთვის, მანქანათმშენებლობისთვის და ზოგად ტექნიკური მიზნებისთვის გამოიყენება. რუსთავის მეტალურგიულმა ქარხანამ პირველად ქარხნის ისტორიაში საკუთარი ბრენდით, საკუთარი სახელით უნდა განახორციელოს მილების ექსპორტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ ტეხასის შტატი, ქალაქი ჰიუსტონი. ამერიკის ბაზარი არის ერთ-ერთი უდიდესი მილების ბაზარი მსოფლიოში. ჩვენ მოღვაწეობა დავიწყეთ, ან გაყიდვები დავიწყეთ პირველად ჩვენ რეგიონში, ეს იყო აზერბაიჯანის და ყაზახეთის ბაზრები, აგრეთვე რაღაც რაოდენობა უკრაინა, შემდეგ ეტაპობრივად დავიწყეთ ევროპის ბაზარზე მილების გატანა, ქვეყნები იყო იტალია, გერმანია, პოლონეთი, უნგრეთი, რუმინეთი და ახლა ამერიკის ჯერიც დადგა. 2 წელი ვემზადებოდით პრინციპში ამისთვის და გუნდური მუშაობის შედეგად მივახციეთ ამას. ახლა 25 ნოემბერს იგეგმება პირველი სასწრაფო პარტიების გაგზავნა, იქნება დაახლოებით 1000 ტონა. სამილო პროდუქცია გაიგზავნება ამერიკის შეერთებულ შტატებში. საპასუხისმგებლო საქმეს ვადგავართ. დიდი შრომა, დიდი წააფა ხარისხის ამაღლებისთვის ჩვენი პროდუქცია არის მართლაც საქართველოში ასეთი პროდუქცია არ იქნება. ეს პროდუქტი არის ძალიან მაღალი ხარისხიანი. სოფლიოში დიდი მოხმარება მილებს, უნაკერო მილებს. იგი გამოიყენება დიდი რაოდენობით მანქანათმშენებლობაში, ავტობის მრეწველობაში, სხვადასხვა პროდუქტების ტრანსპორტირებაში, დიდი ავტობის აბურღილებში. რუსთავის სამბოისტი ზაური გაგნიძე საქართველოს ნაკრებთან ერთად ხვალდილით მსოფლიო ჩემპიონატზე მიემგზავრება. შეჯიბრს რუსეთი მასპინძლობს. პირველი ადგილისთვის მას 5 ბრძოლის ჩატარება მოუწევს. მსოფლიო ჩემპიონატზე 160 ქვეყნის წარმომადგენელი იბრძოლებს. მივდივართ სამბოზე მსოფლიო ჩემპიონატზე რუსეთში, სოჩაში. გუნდმა გავიარეთ შეკრება, ვართ ბიჭები კარგი ფორმაში და ველოდებით საუკეთესო სინჯის მედლებს. იმის და მიუხედავად რომ ესე იგი სამბო არის რუსული ჭიდაობა და ყველაფერს ეცდებიან რომ საჯების მხრიდან არაკოლექტიული მსაჯობა იყოს, ჩვენ ვეცდებით ყველაფერს რომ საუკეთესო შედეგი დავდოთ და ვიბრძოლოთ მაქსიმალურად.
დღის შემაჯამებელი საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის.